გამარჯობა მეგობრებო, მე ბაფი ვარ და დღეს გესაუბრებით ახალ ფილმზე Bad Education, ანუ ცუდი განათლება. 2019 წლისაა, მაგრამ წელს მოხდა მისი დისტრიბუცია HBO-ს streaming service-ზე. ფილმის რეჟისორი Corey Finley და მთავარ როლებს Hugh Jackman, Allison Janney, Geraldine Viswanathan ალბათ და Ray Romano ასრულებენ. ფილმი Mike McCauskey-ის დაწერილია და არის სადღაც 11 მილიონი დოლარის ოდენობის მითვისების ნამდვილ ამბავზე როსლინის საჯარო სკოლაში. აღსანიშნავია, რომ სცენარის ავტორი სწორედ ამ სკოლაში დადიოდა და თანაც ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ეს სკანდალი გამოაშკარავდა. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ რეჟისურა საკმაოდ ცადა, მაგრამ ეფექტური. Shot composition-ი ხშირად ხაზს უსვამს ძალაუფლების დინამიკას პერსონაჟებს შორის. ასევე framing-ი, ანუ კადრის პოზიცია, ალბათ ესე იქნება ქართულად ეფექტურად იცვლება, რაც უფრო მეც ვიგებთ პერსონაჟებზე. როდესაც Hugh Jackman მანიპულირებს სხვა პერსონაჟების სისუსტეებით ან შიშებით, კამერა ძირითადად ქვევიდან უღებს მსახიობს, რაც უფრო საშიშ და ძლევამოსილ იერს აძლევს პერსონაჟს. Intimidating მინდა და მეთქვა, მაგრამ ქართული სასაწყისი არ ვიცი და ამიტომ არ ვთქვი, მაგრამ ახლა უგავთქვი. როგორც უკვე ვახსენე, რეჟისურა თითქოს არა განსაცვიფრებელი და უბრალოა, გარდა ბოლო გრძელი კადრისა, მაგრამ ეფექტურად ასრულებს თავის მისიას. ყოველთვის იმას განიცდის მაყურებელი, რაც რეჟისორს აქვს ჩაფიქრებული. ასევე აუცილებლად ბევრი უნდა ვილაპარაკო მსახიობებზე. ჯერ ერთი Allison Janney ალბათ ერთ-ერთი იმ მსახიობთაგანია, რომლის ცუდი ან თუნდაც სუსტი თამაში არ მახსოვს. Bad Education-შიც იდეალურია, რასაკვირველია და რო გავიზრდები მინდა რომ ეს ქალი გამოვიდა. დანარჩენი მსახიობებიც ყველა ბუნებრივი და დამაჯერებელია. Geraldine Viswanathan-ის პირველი როლია, რაც მე მინახავს და მშვენივრად თამაშობს ნამდვილად. მაგრამ მთელი ფილმის მომოძრავებელი ძალა არის Hugh Jackman და მისი ფანტასტიკური შესრულება. ძალიან პოპულარობის ერთადერთ ნაკლად მსახიობისთვის მე პირადად ის მიმაჩნია, რომ ასეთი სუპერპოპულარული მსახიობები ვეღარ ახერხებენ მერე თავიანთ როლებში ჩაკარგვას, ასე ვთქვათ. მაყურებელი ძირითადად მაინც ამ მსახიობს უფრო ხედავს, ვიდრე მის შესრულებულ პერსონაჟს. მაგრამ Bad Education-ში Hugh Jackman აბსოლუტურად გარდასახულია. პირველი 10 წუთის შემდეგ აღარც მახსოვდა, რომ მსახიობს უყურებდი და არა ნამდვილ ადამიანს. მით უმეტეს, რომ ასეთი კომპლექსური მრავალმხრივი პერსონაჟია Frank Tassone. Hugh Jackman ქარიზმატული, კეთილი, მამოტივირებელი, თავის საქმეზე შეყვარებული და ამავდროულად ჭკვიანი, გულცივი და მანიპულატორი უნდა ყოფილიყო. და ეს ფანტასტიკურად მოახერხა. მის შესრულებაში არაფერი გადაზემეტებული და კომიკური არ ყოფილა. ძირითადად უსიტყვოდ გამომეტყველებით ახერხებს განცდების გადმოცემას. ჩემი აზრით ეს პერსონაჟი ფილმის საუკეთესო ასპექტია. მისი და Phil-ის პერსონაჟის დიალოგი არასოდეს ამომივა თვალებიდან და Hugh Jackman-ის ყოველხსენებაზე ალბათ ეს სცენა გამახსენდება. სწორედ ამიტომ ეს როლი ჩემი აზრით Hugh Jackman-ის კარიერაში საუკეთესო შესრულებაა. გრამატიკაში გამიჭირდა მე მგონი ცოტა, მაგრამ ხო ხვდებით რასაც ვამბობ. ფილმის ძლიერ მხარეებზე ლაპარაკისას აუცილებლად აღსანიშნავია ეს ისტორია და მისი გადმოცემის ტექნიკა. ძალიან მომეწონა ინფორმაციის სტრატეგიული გამოაშკარავება. ფილმი სიურპრიზებს გთავაზობს სიტუაციასა და ცალკეულ პერსონაჟებთან დაკავშირებით და მუდმივად ახალ ინფორმაციას გებულობ, რაც ფილმს საინტერესო განვითარებას აძლევს. ასევე მომეწონა ის, რომ ყველა პერსონაჟი კარგადაა დახასიათებული და წარმოჩენილი. თითოეულ მათგანს აქვს ორმხრივი ბუნება. ყველა ძალიან მობილიზებულია სკოლის წარმატებისთვის, ყველას პრიორიტეტია მოსწავლეებისთვის შესაბამისი განათლებისა და мотиваციის მიცემა. თავიანთ საქმეს ყველა კარგად აკეთებს. Hugh Jackman-ის პერსონაჟი არ მხოლოდ კარგი მასწავლებელია, არამედ მართლა უყვარს მოსწავლეები, იცის მათი სახელები, ინტერესები, ცდილობს მისცეს მათ საჭირო мотиваცია წარმატების მისაღწევად. თვითონ რეჟისორის თქმით, მისი მიზანი იყო გადმოეცა ის, თუ როგორ უწყობს ხელს ჩვეულებრივი ადამიანების გაფუჭებას განათლების მოძველებული და უგულებელყოფილი სისტემა ამერიკაში. სწორედ ამას გადმოსცემს ფილმი და თან ფანტასტიკურად. ისიც ნათელია ფილმის ყურებისას, რომ სცენარის ავტორი მაინც დიდი სიყვარულითა და სითბოთია გამსჭვალული ამ სკოლისადმი და ზუსტად ამიტომაც არაა ფილმში შავ-თეთრი პერსონაჟები. მათი мотиваციები კარგადაა წარმოჩენილი და ამიტომ გესმის მათი. ფილმში ნაჩვენებია არა მხოლოდ იმ ადამიანების პერსპექტივა, რომლებიც პირადად იპარავდნენ ფულს, არამედ მათიც, ვინც უბრალოდ ყურადღებას არ აქცევდა ამ ამბავს, ან სათანადოდ არ აკონტროლებდა სიტუაციას. აუდიტის პერსონაჟი და მისი პარალელი ჟურნალისტი გოგოს მამა, ორივე ასეთი პერსონაჟია და ორივე სიტუაციის მსხვერპლად შეგვიძლია მივიჩნიოთ, მაგრამ მათი ბრალიც არის რაღაც მომენტში ნახსენები და აღნიშნული ფილმში. და ბოლოს ისიც მომეწონა, რომ Frank Tassone-ის ქარიზმა და мотиваცია რომ არა, ალბათ არც არასდროს გამომჟღავნდებოდა სიმართლე. დიდი აქცენტი კეთდება ფილმში იმაზე, რომ Franks უნდა რომ კარგი მემკვიდრეობა დატოვოს სკოლაში. უნდა რომ წინ წაწიოს განათლების ხარისხი და წარმატებულ ახალგაზრდებად ჩამოაყალიბოს მოსწავლეები. საინტერესოა, რომ მისი ძალისხმევის შედეგია ის, რომ მემკვიდრეობა თავისივე დანაშაულის გამხელა დატოვა. უცნაურად პარადოქსული წარმატებაა თითქოს. მისი დანაშაულის წარუმატებლობა წარმატებული მუშაობის შედეგია. ახლა რაც შეეხება ფილმის უარყოფით ნაწილებს და ამ შემთხვევაში უარყოფითი ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, ფილმში ჟურნალისტი გოგოს პერსონაჟი გამოგონილია, რამდენიმე მოსწავლის ნაზავია. ჩერნობილში Emily Watson-ის პერსონაჟის
მსგავსად. ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია და მარტივადაა გასაგები, ბევრად უფრო ადვილია ერთ პერსონაჟს მიყვე და მისი мотиваცია წარმოაჩინო, ვიდრე 10-ს. მაგრამ არ მომეწონა, რომ არსად არ არის ეს ნახსენები. ფილმის ბოლოს ტიტრებამდე ძალიან მარტივად შეიძლებოდა ამ ინფორმაციის მოწოდება, რადგან სხვა ინფორმაციასაც გვაწვდის ფილმი დასრულების შემდეგ წარწერების სახით. და ამ წინა ასპექტიდან გამომდინარე სერიოზულად ვერ აღვიქვამდი ჟურნალისტი გოგოს რეიჩელის მამის ისტორიას, რადგან ვიცოდი, რომ სინამდვილეში ეს გოგო არ არსებობს. ზედმეტად მეჩვენა მამის სამსახურის ამბები. გასაგებია, რომ მამისა და ფილის პერსონაჟების პარალელისთვის და ზოგადად რეჟისორისა და სცენარისტის დამოკიდებულების გადმოსაცემადაა ჩართული ეს კაცი, მაგრამ მაინც ჩატენილი იყო ჩემთვის და ამაზე მეტა. საბოლოოდ Bad Education ძალიან დაძაბული ფილმი იყო საინტერესო ნამდვილ ისტორიაზე, მრავალფეროვანი კომპლექსური პერსონაჟებითა და იდეალური შესრულებით Hugh Jackman-ისგან. ასე რომ გირჩევთ ნახოთ. მაგრამ თუ უკვე ნანახი გაქვთ, გამიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებებიც და მაინტერესებს რომელია თქვენი აზრით Hugh Jackman-ის საუკეთესო შესრულება. გამიზიარეთ კომენტარებში და არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწოროთ არხი. ახლა კი როგორც ყოველთვის დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Bye!